ყველაფერი განათლების შესახებ ეთერშია გადაცემა საფეხური. Მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა საფეხური, მე კი მისი წამყვანი თიკო ზაზაძე ვარ. ახალციხის მეორე და მესამე საჯარო სკოლებში მასწავლებლის ეროვნული სკოლა იწყებს ფუნქციონირებას, რომელიც ახალი ტიპის მასწავლებლებს უფასოდ გადაამზადებს. რას გულისხმობს ახალი ტიპის მასწავლებლები და რომელ პროფესიაში საგანში გადაამზადებენ? ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი, მასწავლებლის პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის ტრენერ-კონსულტანტი ქალბატონი მარინა სეხნიაშვილია. Ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო, ქალბატონო მარინა, და ჩვენს გადაცემას ესტუმრეთ. მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმები მსმენელებს. Დიახ, დღეს დაიწყო მთელი საქართველოს მასშტაბით მასწავლებლის პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის ახალი პროგრამა ეროვნული სკოლა, რომელიც გულისხმობს ახალი ტიპის მასწავლებლის მომზადებას და რას ნიშნავს ეს, რომ მასწავლებლებმა შეძლონ მომიჩნავე საგნებში გაკვეთილების ჩატარება, მომიჩნავე საგნები ისეთი როგორიცაა მაგალითად ქიმია, ბიოლოგია, მათემატიკა, ფიზიკა. აი დღეს სწორედ ახალციხეში დაიწყო ორმა ჯგუფმა მუშაობა, ეს არის ქიმია ბიოლოგების ჯგუფი და ეს არის ფიზიკა მათემატიკის ჯგუფი. Რომელი მონაწილეები ვინ არიან და როგორ შეირჩნენ მონაწილეები ჯგუფებისთვის, მათ გააკეთეს განაცხადი. პირველში რასაკვირველია, შეირჩნენ ისინი წარმოდგენილი დოკუმენტაციის მიხედვით, იმიტომ რომ მათ უნდა ქონებოდათ შესაბამისი დიპლომი აი ამ სფეროში. შემდეგ მოხდა გასაუბრება, ტესტირება და იმ გზით შეიქმნა ჯგუფები. ჯგუფში არიან მოქმედი მასწავლებლებიც, მაგალითად ჩემთან ქიმია ბიოლოგიის ჯგუფში არიან მასწავლებლები, რომლებიც ქიმიას ასწავლიან და სურვილი აქვთ, რომ ბიოლოგიაც ასწავლონ, და პირიქითან და ბიოლოგიას ასწავლიან და აქვთ სურვილი, რომ ქიმიაც ასწავლონ. მაგრამ არიან ისეთი მასწავლებლებიც, რომლებიც არ არიან ჯერ პროფესიაში შემოსულები, მაგრამ სურვილი აქვთ, რომ სისტემაში შემოვიდნენ და შესაბამისად მათ აქვთ დიპლომები ან ორივე საგანში, ან და რომელიმე საგანში. აქვს მნიშვნელობა მას გამოცდილება აქვს მიღებული თუ არა სკოლაში მუშაობის და შეიძლება ახალი დამთავრებული? აი სწორედ ეს ვთქვი, რომ დიახ, შესაძლებელია გამოცდილება არ ქონდეთ. ანუ ჩვენ გვყავს მონაწილეები, რომლებიც არიან მასწავლებლები, მოქმედი მასწავლებლები არიან, რომლებიც საგნებიც აქვთ ჩაბარებული. კი, როგორ არა, შეუძლიათ უკვე მათ სურვილი აქვთ, რომ შემოუერთდნენ. ტრენინგი არის 9 დღიანი, 45 საათი გრძელდება თითოეულ საგანში. ახლა ბიოლოგიას რომ დავამთავრეთ, მერე უკვე ქიმია დაიწყება და ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რომ აქცენტი გაკეთდეს იმაზე, რომ ამ 45 საათის განმავლობაში რასაკვირველია საგნის შესწავლა ყოველ წარმოუდგენელია, მაგრამ მოხდება დღეების განმავლობაში მათი ცოდნის გააქტიურება, აქცენტების გაკეთება იმ მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელთაც მათ ყურადღება უნდა გამახვილონ გაკვეთილებზე, და რასაკვირველია მეთოდური თვალსაზრისით აუცილებლად იქნება გამოყენებული მოსწავლეზე ორიენტირებული სხვადასხვა მეთოდები, შეთავაზებული იქნება პრაქტიკული ისეთი სავარჯიშოები, რომელიც მათ შეუძლიათ მერე საკლასო სივრცეში გადაიტანონ. ასე რომ ეს როგორც მოქმედი მასწავლებლებისთვის, ისე შემოსვლელი სურვილებისათვის არის ძალიან კარგი საშუალება, რომ მათ მიიღონ დიდი გამოცდილება ამ ტრენინგებზე. ხო, მეტი რომ ვისაუბროთ ან ტრენინგების შინაარსზე, ანუ მე როგორც ვიცი, არ შეუძლია ყველა მას, ანუ ყველა ვერ აიღებს ამ სერტიფიკატს და ყველა ვერ. კი ბატონო, აუცილებლად მას ახლავს თავისი შეფასების სისტემა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გახლავთ, რომ ტრენინგებზე დასწრების 80% უნდა ქონდეს. გარდა ამისა, ჩვენ ტრენინგები მათ ვაფასებთ თვითონ ტრენინგის მიმდინარეობის დროს სხვადასხვა კრიტერიუმით, ისეთი კრიტერიუმით, როგორიცაა მათი ჩართულობა პრაქტიკულ სამუშაოებში, აქტივობებში, მათი პასუხები, მათი თანამშრომლობა, როგორ თანამშრომლობენ, მიმღებლობა როგორია სიახლებისათვის, მათი მიმღებლობა
მდგომარეობა. Გარდა ამისა, პირველ და მეორე ეტაპს, მეორე და მესამე ეტაპს შორის მათ იქნება კიდე დავალებები და ამ შესრულებული დავალებების მიხედვით მოხდება მათი შეფასება და ბონუს ტრენინგის დასრულების დროს იქნება შემაჯამებელი ტესტირება. ჩვენთან მაგალითად ბიოლოგიაში 50 ქულიანი და მინიმუმ 25 ქულა მაინც უნდა მოაგროვოს და გარდა ამისა თვითონ კომპონენტის მიხედვით შეფასებაში 50% მაინც უნდა მოაგროვონ იმ ქულების, რომ საბოლოო ჯამში მათ მიიღონ სერტიფიკატი. ანუ შესაძლებელია მასწავლებელმა გაიაროს ეს ტრენინგი მონაწილემ უფრო სწორად, მაგრამ თუ არ დააკმაყოფილა მან შეფასების კრიტერიუმები, რაც წინასწარ არის გაწერილი და მოცემული, სერტიფიკატი შეიძლება ვერ მიიღოს. Тех. А мас вина моцмებს. Ано, თქვენ აკვირდებით მხოლოდ და თქვენ მიყვართ. Что мне კიდევ არის? Ара, ам ტრენინგზე მე ვაფასებ, რასაკვირველია, ტრენერი აფასებს, რასაკვირველია, იმიტომ აქ ისეთი კომპონენტებია, რომ უნდა შეაფასოს, ტესტირებასაც ტრენერი აფასებს, მაგრამ შემდეგ ტესტირების შედეგების მატერიალური სახე წარდგენა ხდება ეს მასწავლებლის სახლში, ასე რომ აქ გამორიცხულია, რომ ტრენერმა რაღაც მიკერძოება, ან რაიმე გამოიჩინოს უყურადღებობა, იმიტომ რომ ყველასი არა, მაგრამ ესე გამორჩევით მოხდება მონიტორინგი, თუ რამდენად რეალისტურად არის შეფასებული ტრენერის მიერ თუნდაც ეს ტესტური დავალებები. დიახ, მაინტერესებს კიდევ პედაგოგების მზაობა და ასე თქვა მოლოდინები ამასთან დაკავშირებით, თუმცა მანამდე მინდა მითხრათ, რა განსხვავებული მეთოდებს ასწავლით? ანუ სკოლაში ყოველთვის ინოვაციური მეთოდები იგეგმება, რაღაც განსხვავებული სტილით გაკვეთილის ჩატარებაზე კეთდება აქცენტები. ამ შემთხვევაში ახალი ტიპის მასწავლებელმა რა კრიტერიუმები დადგა? კი, აუცილებლად ჩვენ ზუსტადაც არის არა მარტო შინაარსის გააქტიურება ხდება და შინაარსზე არის ორიენტირება, ყველა საგანში ასეთი მოდულები არის შემუშავებული, არამედ მეთოდური თვალსაზრისითაც. რასაკვირველია, იქნება ესეთი მეთოდები, რომელიც გამოყენებული არის ტრენინგებზე და მასწავლებლები უკვე აქტიურად იყენებენ, მოქმედი მასწავლებლები და პროფესიაში შემოსულთათვის რასაკვირველია სიახლეები იქნება. მაგალითად, თითქმის მთლიანად ეს ლეიტმოტივად გასდეს ამ მოდულს, ეს არის შეგნებული საკლასო ოთახის მეთოდით გამოყენება, მეთოდის გამოყენება იქნება ტრენინგებზე, რაც იმას გულისხმობს, რომ მათ წინასწარ დაეგზავნათ საკითხავი მასალა, ელექტრონული ვერსიები, მაგალითად წინადღეს მათ უკვე მოუთითე თუ საკითხავ მასალაში რომელი გვერდები უნდა მომზადებინათ, იმიტომ რომ მისი შესაბამისი აქტივობები იქნა დღეს შესრულებული და ეს თეორიული მასალა უნდა გამოეყენებინათ ამ პრაქტიკული სამუშაოების შესასრულებლად. ასევე დღესაც იქნა მითითებული შემდგომი, რომელი მასალა უნდა დაამუშავოს მასწავლებელმა. ეს ერთი. გარდა ამისა, ეს სიახლე არ არის, რომ სასწავლო პროცესი ორიენტირებული უნდა იყოს მოსწავლეზე. რას ნიშნავს მოსწავლეზე ორიენტირებული სასწავლო პროცესი? ეს იმას ნიშნავს, რომ აქტიური გაკვეთილებზე უნდა იყოს მოსწავლე, გაკვეთილი საგაკვეთილო პროცესის ყველა მომენტში უნდა იყოს აქტიურად ჩართული მოსწავლე. და ასევე ჩვენ ვცდილობთ, რომ აი ეს მამის მოდელირება გავაკეთოთ და ამ ტრენინგებზე აქტიურად იყვნენ ჩართულები თვითონ მონაწილეები, ამიტომ არის შეთავაზებული სხვადასხვა აქტივობები. გარდა ამისა, ესენი აკეთებენ პრეზენტაციებს და ურთიერთ შეფასებას აკეთებენ, ანუ ყველა მომენტში არიან ჩართულები, რომელიც შეიძლება მერე გადაიტანონ ეს საკლასო სივრცეში, ხო? წინასწარ ყოველი თემის დაწყების წინ აუცილებლად ხდება სამოტივაციო კითხვების დასმა, ანუ პირველ ფაზაში ხდება მათი ჩართვა, შემდეგ ძირითად ნაწილში, რომ რეალიზება მოხდეს ამ მიღებული ცოდნის და შესაბამისი აქტივობებია, შემდეგ უკვე პრეზენტაციების დროს ხდება ურთიერთ შეფასება, ანუ განსხვავებული მოსაზრებების და
ბოლოს ტრენერი ყოველთვის აჯამებს და აცნობს თუ რა სახის პასუხი და როგორ უნდა ყოფილიყო ეს დავალება შესრულებული თუ ვერ იქნა ის პასუხი დამაკმაყოფილებელი ხო და სწორად მიღებული პასუხი ასე რომ ძალიან ბევრი მეთოდები არის ინტერაქტიური სწავლების და მოსწავლეზე ორიენტირებული და ეს აქტიურად იქნება გამოყენებული დამოკიდებულება მოტივაცია ძალიან მაღალი კი რასაკვირველია ეს გუშინ გადავაგზავნეთ სამწუხაროდ საკითხავ იმ მასალები ცოტა მოგვიანებით მოხდა ჯგუფების და კომპლექტება და ამიტომ იყო რაღაც საკითხები რომელზედაც მე მომიწია ცოტა მეტი საუბარი მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ ხვალ უკვე ეს აღარ იქნება იმიტომ რომ იციან რა უნდა დაამუშავონ თეორიული მასალა და რის შესახებ გვექნება ჩვენ აქ მუშაობა რას შეეხება მოტივაციას დღეს ასეთი შემთხვევა მქონდა სხვათაშორის მენტორი ეს მასწავლებელი დაასწავლე საქართველოს პროგრამით ასწავლის აქ ბორჯომის რაიონში ეს დამევიწყდა მე თქვა რომ არამარტო ახალციხის რაიონის მასწავლებლები და მაცხოვრებლები არიან მოწვეულები აქ არამედ რეგიონის მასშტაბით ახალქალაქიდან ნინოწმინდიდან ადიგენიდან ასპინძიდან არიან მასწავლებლები მოწვეულები და ეს დღეს ეს კალბატონი მეუბნებ თუ მე თბილისიდან დადის და უნდოდა რომ თბილისის ჯგუფში გადასულიყო დავრეგეთ კიდევაც ცენტრში შემათახმეთ და მერე გამომიცხადა რომ არა მე ამ ჯგუფიდან არ წავალ და მე მინდა რომ ამ ჯგუფთან ერთად ვიმუშავო ანუ შეძლეთ ის რომ ამ კალბატონში იმხელა ინტერესი გამოგვეწია და მოტივაცია გამოგვეწია რომ ჯგუფიც კი არ დაეტოვებინა და ისევ ამ ჯგუფში გაიგრძელებინა მას მუშაობა არის ძალიან ბევრი ისეთი აქტივობები ინტერაქტიური რომ საინტერესოა და ფიქრობ კიდევ უფრო საინტერესო აქტივობებს შეთავაზებთ შემდეგ დღეებში. ეს არის ქიმია-ბიოლოგიის, ხო? დიახ, ეს არის ქიმიის, მათემატიკის, ისტორია-გეოგრაფიის სამოქალაქო განათლების. დიახ. და დაწყებითი საფეხურის ქართული მათემატიკა ბუნებისმეტყველება და ამაში ანუ სხვებიც ანუ პარალელურად მუშაობენ. დიახ. მსმენელიც ვთქვი რომ გასაგები იყოს, ანუ ეს ტრენინგები ტარდება პარასკევს, შაბათს და კვირას. დიახ. პარასკევს იმიტომ საგაკვეთილო პროცესი არ დაზარალდეს და მასწავლებლებს არ მოუწიოთ გაკვეთილების გაცდენა, ამიტომ 3 საათზე იწყება და არის 4 საათიანი. შაბათი გრძელდება 6 საათი, დილიდან მიწყებთ რასაკვირველია და 5 პარალელურად კვირას უკაცრავად არის 5 საათიანი, რომ კვლავ მასწავლებლები არ შეფერხდნენ, რომლებიც არიან შორი რაიონებიდან წასვლა მოახერხო ასე ვთქვათ ხში ანუ ასე კი თუ არის განსაზღვრული რამდენი წელი სპეციალისტი არა ასე არის განსაზღვრული საკმაოდ ესეთი მე ვფიქრობ რამოდენიმე მოქმედი მასწავლებელი პენსიონერიც არის დიახ და გამოცდებ ჩაბარებული მასწავლებლები არიან ბატონო იმ შემთხვევაში თუ მაგალითად ეხა სერტიფიკატს ვერ აიღებენ და ვერ გადალახავენ იმრად ვერ დააგროვებენ საკმაყოფილოს შემდეგ რა ხდება რომ შეუძლიათ თუ კიდე შეუძლიათ ან როდის შეუძლიათ დარეგისტრირებას? აბა შეუძლიათ და მათ კიდევ სხვა გზითაც შეუძლიათ გაიღრმავონ ეს ცოდნა, იმიტომ რომ დროთა დრო აცხადებს მასწავლებლების პროფესიულ განვითარების ცენტრი საგნობრივ ტრენინგებს, სადაც შეუძლიათ რომ დარეგისტრირდნენ და მათ კიდევ გაიღრმავონ ცოდნა საგანშეს, რომ მე ვფიქრობ მათ შანსი ექნებათ კიდევ. ეს ახალი არის ხო ეს ანუ პირველად იწყება ეს ეროვნული სკოლის ფარგლებში აი ესეთი რომ მასწავლებლები გადამზადდნენ იმ მიზნით რომ მათ შეძლონ მომიჯნავე საგნები სწავლება ეს პირველად ხდება რა გახდა ამის მიზეზი მისმის რომ არის კვალიფიციური კადრების ნაკლებობა ეხა მე თვითონ ანუ ბევრი გადინება იყო პენსიონერის მაგალთიან სოფლებში სულ ეს პრობლემა არის ხო ალბათ ერთ-ერთი მიზეზი ეს გახლავთ ეს პენსიონერი მასწავლებლების ოფისიდან გასვლა, ასე ვთქვათ, დიახ და ამიტომ არ მარტო ეს სიახლე დანერგა მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულმა ცენტრმა, არამედ დისტანციური სწავლებაც. სწორედ აი მაღალთიან სკოლებში, სადაც არ ყავთ მასწავლებელი, დისტანციური სწავლება მიმდინარეობს, ისე იგი სადაც
ხოვრობს, ასე ვთქვათ, ეს ტრენერი, იქიდან შეუძლია რომ ჩაერთოს და დისტანციურად ასწავლოს მას, მოუწევს მხოლოდ სემესტრში ორჯერ, სამჯერ ადგილზე ჩასვლა, სპეციალურად გადამზადდნენ მეც გავიარებათ შორის ეს ტრენინგი მასწავლებლები, მომზადდა შესაბამისი მასალა ელექტრონული ვერსიები სხვადასხვა თემატიკაზე, საკმაოდ საინტერესო გაკვეთილები იქნება, იცით, როდესაც უშუალო კონტაქტი არ აქვს მასწავლებელს, სხვა ნაირად უნდა შექმნას მოსწავლეთა მოტივაცია, რომ მიიქციოს მისი ყურადღება, ამიტომ აქცენტი გაკეთდა ელექტრონულ ვერსიებზე. Ახაც იგივე გზა უნდა გაიაროს პედაგოგმა, რომ ჩაერთოს ან მაძიებელმა? არა, ამ შემთხვევაში ძირითადად შეერჩა მოქმედი ტრენერები, დიახ, საგნების მიხედვით. Akzenti am Metapse am Seehoger. Haben Sie Marisia, es haben den Urmutstats, Rasati mit Harit Hom, Homistis, und Urmutsati. Ja, ja. Am Kursis Kaulischem, der Tausuplat Schildlet, haben am Zertifikat des Apuzelserum, Chataros, Chemie, Massaulbella, Biologie, Schian Periki. Homizit Akarian ist ein Team, Massaulbella, Biologie, Diplomiakt, Magaltat, Chemie, Biologie. Propensi, anu, mat teriatro, akt, როგორც ქიმისის ბიოლოგიის სწავლების უფლება, მაგრამ შესაძლებელია წლების განმავლობაში ისინი ასწავლებდნენ მხოლოდ ქიმიას. Ამიტომ ახლა არის საჭირო, რომ მათ ბიოლოგია ისევ გაახლება, დიახ, რომ ეს გააქტიუროთ ის ცოდნა, რომელიც მათში არის და აქცენტები გავაკეთოთ იმ საკითხებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. თუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თავიდან ბოლომდე არც ქიმიის, არც ლოგიზმის სწავლება 45 საათში ყოველთვის შეუძლებელია. მაძიებლების შემთხვევაში რა ხდება? აიღებენ სერტიფიკატს და ან უფრო მეტი შანსი ექნება აქ დასაქმების. კი, რასაკვირველია, დიახ. კიდევ რამე დაჭირდებათ? აი, მე მაგალითად უბრალოდ დავამთავრე სასწავლებელი და იმის მერე ანუ არ გამოვლია 60 კრედიტიანი პროგრამა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე თუ სკოლის დამთავრების, უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ გავიღებ დიპლომს, შემიძლია ჩავერთო თქვენს პროგრამაში, რომელსაც ახლა თქვენ ამზადებთ მასწავლებლებს და შემიძლია მალევე დავიწყო სამსახური? ანუ გულისხმობთ თავისუფალი ადგილი იქნება? არა, ალბათ 60 კრედიტიანის გავლა აუცილებელია ამ შემთხვევაში, მაგდეთ, მაგრამ ეს ზუსტი ინფორმაცია ამის შესახებ არ მაქვს, მაგრამ ახლა მე რომ ჩემს გამოცდილებას გადავალო თვალი და რაც ისა, არა, ასე არ იქნება. Რომ დაამთავროს გულისხმობთ ბაკალავრიატს მაგალითად, ხო? Და არ კონდეს მას 60 კრედიტიანის და ასე არ მოხდება. ალბათ მას უნდა კონდეს ეს გავლილი. Კი, ბატონო. გასაგებია. მე ასე ვფიქრობ, შეიძლება ვწდები და ეს ზუსტი ინფორმაცია შეიძლება გადამოწმოთ, ასე ჯობია, დიახ, იმიტომ რომ შესაძლებელია მე არ მაქვს ზუსტი ინფორმაცია ვიცი. გასაგებია. კიდევ ერთი კითხვა მინდა დაისვათ, თქვენ თქვით რომ რეგიონიდან ესწრებიან, იქნებიან ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებიც, აი მათთან როგორ მიმდინარეობს მუშაობა? ახლა რა ხდება, იცით, გასაუბრების შედეგად, როდესაც გასაუბრება იყო, სწორედ ისინი შეირჩნენ, რომელთაც ესმით სახელმწიფო ენა და შეძლიათ საუბარი, ну, ყოველ შემთხვევაში წაკითხული და გაგება და რაღაც სამუშაოების შესრულება, ხო? შესაძლებელია, ეხლა იქ არის ერთი ქალბატონი, რომელსაც ქართულ ენაზე პრეზენტაციები უჭირს, მაგრამ ესმის ყველაფერი და როდესაც მე ჩავხედე მის სამუშაო ფურცელში, ხო, შესრულებული ქონდა. ანუ გასაუბრების ერთ-ერთი მაგალითად კრიტერიუმი ეს გახლდათ. იმიტომ რომ არ არის არ რუსულ ენაზე მომზადებული სატრენინგო მასალები არ გაქვს. ეს არის მხოლოდ ქართული, ხო, არც ქართული, მხოლოდ და მხოლოდ ქართულია. და ბოლოს ძალიან კარგი, ბოლოს და ბოლოს იქნებ მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ ეს არის სახელმწიფო ენა და ვალდებულია, რომ ყველა იცოდეს სახელმწიფო ენა. არ არის ვალდებული არავინ, რომ მაინც სომხურ ენაზე იქნეს გადათარგმნილი და აზერბაიჯანულ ენაზე სატრენინგო მოდულები, ხო? და მასალები. გეთახმები, მე ხშირად ხდები პედაგოგებს, რომელიც ეთნიკურ უმცირესობების წარმომადგენლები არიან და სომხურ სოფლებში ასწავლიან და თვითონაც სომხები არიან. ანუ მზაობა აქვთ ძალიან ბევრ სოფელში, რომ ისწავლონ სახელმწიფო. ძალიან კარგი. ეს ვიცით, მეზეც არის, მოთხოვნაზეც არის დამოკიდებული.
გაკეთებული რამდენად მე შემიძლია რაღაც გადაუთარგნო მაგრამ თქვენ წარმოგიდგინეთ ძალიან ბევრი აქტივობებია და როგორ ფიქრობთ ახლა მე თუ ეს პარალელურად თარგმნი ვერ ჩასულა ბოლოში და ეს არის ყოველ წარმოუდგენელი ხო ამიტომ იყო ერთ-ერთი ადამიანი და ეს როგორ მოხდა აი გასაუბრებაზე როგორ გავიდა და როგორ აღმოჩნდა ამ ჯგუფში არ ვიცი მე როდესაც დაურეკე აი ესეც კი ვერ გაიგო რომ უთხარი გიწევთ აი ტრენინგზე რა ტრენინგზე ხო და მე რეგულარული ვიყავი რომ ეს რუსულად ამოსწრო თუმცა იმავე წუთას მე ვაყოლე რომ გაითვალისწინეთ რომ ტრენინგი ტარდება ქართულ ხაზიგაუსის სახელმწიფო ენაზე და სატრენინგო მასალებიც არის ქართულ ენაზე და მე უკვე მითხრა რომ არ შემიძლია შესაძლებელია თქვენ არ ქონდეთ ინფორმაცია, მაგრამ მაინც მინდა რომ კითხოთ, ანუ ხო რა გეკმება ეთნიკური უმცირესობების ენებზეც? კი, როგორ არა, ეს მინიმუმის მოდული მაგალითად, ხო? თქვენ იცით ხო, ეს წლების განმავლობაში ტარდებოდა მილენიუმის პროგრამით, მილენიუმის ტრენინგებს ეძახდით ჩვენ და ეს რუსულათაც გადაითარგმნა. ბატონო, ესებით რომ არის ხო, სკოლების რეაბილიტაცია თუ ტარდება? დიახ, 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 დიახ და მათთვის ჩატარდა ეს ტრენინგები მათელეს ესე რომ ესენი არ ყოფილან სახელმწიფოს მხრიდან არ სახელმწიფოს მხრიდან ნამდვილად არ ყოფილან ყურადღებოდ დატოვებულები მაგრამ შესაძლებელია ესაც შემდეგ გადაითარგმნოს ეს მოდული და ეს მაგრამ ეს ძალიან ახალია ეხლა შეიქმნა სასწრაფოდ გასაკეთებელია ეს საქმე თქოს მიერ ხასკასმული რომ მასწავლებლების ნაწილი გავიდა პროფესიიდან და ამიტომებიც შეიქმნა ამიტომ ვერ მოესწრო ამ ეტაპზე. შესაძლებელია რომ ესეც გაკეთდეს, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ დროა მიხვდნენ, რომ სახელმწიფო ენა საქართველოს მოქალაქემ ყველამ დაიცოდეს. დიახ, გასაგებია. კიდევ ერთი კითხვა მაქვს, ანუ ამ კურსის თუ სატრენინგო მასალის დასრულების შემდეგ კიდევ იგეგმება? ანუ კიდევ შეუძლია ჩაერთოს პედაგოგებს? ანუ შეზღუდული არის რაოდენობა? არ ვიცი, ეს მე ვიცი რომ თანდათან იქნება კიდევ ჯგუფები. ეს ეხლა მიმდინარეობს აქ თბილისში, ქუთაისში და აჭარაში. ჯგუფები არის ჯერჯერობით იქ და ალბათ შეიქმნება კიდევ ჯგუფები ეს რო ყალიბდება საკმაოდ ბევრი მასწავლებლები არიან დარეგისტრირებული რამდენადაც მე ვიცი ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენებ რომ დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი მასწავლებლის პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის ტრენერ კონსულტანტი ქალბატონი მარინა სეხნიაშვილი იყო მასთან ერთად საუბრობდით ახალწამოწყებაზე მასწავლებლის ეროვნული სკოლის რომელიც ახალი ტიპის მასწავლებლის გადამზადებას გულისხმობს. მადლობა. უღრმესი მადლობა. მადლობა თქვენ.